ამერიკის საერთაშორისო-რესპუბლიკური ინსტიტუტის მიერ ჩატარებული მორიგი კვლევის შედეგები საქართველოს მასშტაბით 1500 გამოკითხულის პასუხებიდან გამომდინარე შედგენილ სიაში ნაციონალური მოძრაობა ლიდერობს. მეორე ადგილზეა ქართული ოცნება, ხოლო ქრისტიან-დემოკრატებს მესამე ადგილი ერგოთ. კვლევის შედეგებით ასევე ირკვევა, რომ 21% ჯერ გადაწყვეტილი არ აქვს ვის დაუჭერს არჩევნებში მხარს. შეკითხვაზე ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს, რომელ პოლიტიკურ პარტიას დაუჭერდით მხარს. გამოკითხულთა 53% ნაციონალურ მოძრაობას, 24% ქართულ ოცნებას, ქრისტიან-დემოკრატიულ მოძრაობას კი 7% ემხრობა. 21%-ს გადაწყვეტილი არ აქვს თუ ვის დაუჭერს მხარს. შეკითხვაზე მომდევნო კვირა საპრეზიდენტო არჩევნები რომ ტარდებოდეს, რომელ კანდიდატს დაუჭერდით მხარს. ხმები ასე გადანაწილდა. ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს გამოკითხულთა 37% ემხრობა. ბიძინა ივანიშვილს 24%. გიორგი თარგამაძეს რესპონდენტთა 7%-მა დაუჭირა მხარი. არც ერთ კანდიდატს მხარს არ უჭერს რესპონდენტთა 6%, ხოლო 21%-მა პასუხის გაცემაზე უარი განაცხადა. IRI-ს რეიტინგებს პირველი გამოხმაურება პარლამენტიდან მოჰყვა. მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილი ამბობს, რომ სწორედ ჩვენი პოლიტიკური ძალა, ძალა მოძრაობა მოაგვარებს ამ საკითხებს უკეთ, ვიდრე სხვა პოლიტიკური ძალები. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს შედეგები ქრისტიან-დემოკრატებისთვის და მე ვიტყოდი მთელი ოპოზიციური ფლანგისთვის არის საკმაოდ დამაიმედებელი. ჩვენ გვაქვს პროგრესი აშკარად, როგორც პარტიის, ასევე მისი ლიდერების თვალსაზრისით, რამოდენიმე პროცენტიანი მატება არის და რაც თავარია 30% მოსახლეობის ჯერ არის მოლოდინის პროცესში. ახალი მემარჯვენეები გადამწყვეტად გამოკითხულთა იმ პროცენტს მიიჩნევენ, ვისაც ჯერ არ გადაუწყვეტია ვის მისცემს არჩევნებზე ხმას. გიორგი ცაგარეიშვილი კი, რომელიც პარლამენტში ქართული ოცნების ინტერესებს იცავს, აცხადებს, რომ აღნიშნული რეიტინგები რეალობას არ ასახავს. თუ გინდა თავგზაუბნიო აღორჩევას, უნდა დაეხტნო აი ამ ყადაღებულ კვლევებს, გინდათ NDA-ს კვლევებს, გინდათ IRI-ს კვლევებს. ჩვენ ხაზი გავუსვით იმ გარემოებას, რომ ჩვენ არ ვენდობთ ამ კვლევებს, არ ვენდობთ იმ ველს, სადაც ტარდება ეს კვლევები. რეიტინგულ ნაწილთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული, როგორ გითხრათ, ნიჰილიზმი. თუნდაც 2004 წლის არჩევნების წინ ახალ მემარჯვენეებს საერთოდ არ ქონდა რეიტინგი და ჩვენ წარმატებით გადავლახეთ 7%-იანი ბარიერი. პოლიტოლოგი რამას აყვარელიძე ამბობს, რომ კვლევის შედეგები ელექტორატის წინასაარჩევნო განწყობის შესაძაფასებლად გამოუსადეგარია, რადგან გამოკითხულთა პროცენტი, რომელიც არც ერთ პოლიტიკურ სუბიექტს არ ემხრობა, არაბუნებრივად მაღალია. ეს შედეგები არ გამოდგება ადამიანთა კონკრეტული ქცევის პროგნოზისთვის. ამაზე მიუთითებს ის, რაც ძალიან უხარია ბევრ პარტიას, რომ აი გადაუწყვეტელთა რიცხვი დიდია. გადაუწყვეტელთა რიცხვი მეტის მეტად დიდია. ამერიკის საერთაშორისო-რესპუბლიკური ინსტიტუტის მიერ ჩატარებული კვლევის სრული ვერსია ორი კვირის შემდეგ გამოქვეყნდება.